Dili dakhmauria sakartvelos parlamentshi otsnebas opozitsioneri politikosebi randomjerme daupirisbirdner. Ivanishvilis partia ki agrzelebs rusuli kanonis mukhlobriv ganxlobas. Dges saparlamento da arasaparlamento opozitsiam ertoblivi brifingits gamartat kves rom klav gaakhvavanebel khalkhis khmas shenobis chigrit garet ki mokhalakebs aktsiaze elodebian. Opozitsia levakhabeishvilistvis miqenebuli mzime fizikuri zianis gamo shinanga sakmeta ministris dasjas itkhos. Mzime dazianebebis miukhedavat dges khabeishvili mividas Rakhteba akhla sakartvelos parlamentshi astsreps tu ara dghesve otsneba rusuli kanonis meore mosmenit kenchis klaze gatanas Keti Nadibaidze guirtdeba sakanondeblo organodan pirdapir etershi Ამ მომენტისთვის საკანონმდებლო ორგანოში და სხდომათა დარბაზში არის სიმშვიდე 11 მუხლიანი კანონპროექტის მეათე მუხლზე არიან დეპუტატები შეიძლება ითქვას რომ დასასრულისკენ მიდის მუხლობრივი განხელვის პროცესი თუმცა ამის შემდეგ განსახილველია ოპოზიციის ალტერნატიული წინადადება და შემდეგ იქნება უკვე ფრაქციების და პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლების განცხადებები რაც ნიშნავს იმას რომ კიდევ რამდენიმე საათს განსტანს პარლამენტის სხდომა და ჯერჯერობით ღიად რჩება საკითხი დღესვე აყენებს თუ არა ქართული ოცნება კენჭისყრაზე და მეორე მოსმენით შეეცდება თუ არა დამტკიცებას რუსული კანონპროექტის. ეს არის ვითარება ამ წუთებში სხდომათა დარბაზში, სადაც ოპოზიციის ნაწილი იმყოფება მხოლოდ, რადგან მეორე ნაწილი პარლამენტის თავმჯდომარემ სხდომათა დარბაზიდან იძულებით გააძევა. ცოტა ხნის წინ ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე თინა ბოკუჩავა, ასევე ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთი დეპუტატი გიორგი ბოტკოველი. ძირითად შემთხვევაში მიზეზი იყო პარლამენტის თავმჯდომარის ხრიდან მიკროფონის გათიშვა, რომ ის ოპოზიციონერ კოლეგებს არაძლევს გარკვეული შეკითხვების დასმის შესაძლებლობას, ასევე აპროტესტებს მათი მხრიდან გარკვეულ ფრაზებს და ტერმინებს. მთელი დღე არის აი ამ რეჟიმში მიმდინარეობს სხდომა და შეიძლება ითქვას, რომ ქართული ოცნება მიმართავს იგივე სტრატეგიას ოპონენტების მისამართით, რა სტრატეგიაც საზოგადოებამ იხილა უკვე საკომიტეტო განხილვების დროს, როდესაც სხდომების თავმჯდომარეები იურიდიულ საქმეთა კომიტეტის შემთხვევაში ანდრიო ხანა შვილი არჩევდა ოპონენტების შეკითხვებს და ამის მიხედვით აძლევდა მათ სიტყვის უფლებას. პარლამენტის რეგლამენტის 224 მუხლის პირველი პუნქტი ამბობს, რომ სხდომის თავმჯდომარე სიტყვას ჩამოართმევს მას, ვინც სიტყვით გამოდის და არ მსჯელობს განსახილველ საკითხს. კითხვა მეორდება და კონკრეტულ პარლამენტის წევრს, რომ შეაწყვეტინოთ იმით და არ დაასმევინოთ, ამის უფლება არ გაქვთ. არ გაქვთ, არ წერია რეგლამენტში. მაშინ წამიკითხეთ მუხლი. კონკრეტულად რაღაც წაგიკითხოთ 224, მათ შორის აი ამ საქციელისთვის შემიძლია ასევე სხდომის დატოვებაც მოითხოვო. მოვისმინეთ თქვენი აღიარება, რომ იყო პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, როცა უცხო სახელმწიფოს ინტერესებს ემსახურებოდით თურმე და არა საქართველოს და დაიწყოს, რომ ამ წლიდან ამ წლამდე ესა და ეს პირი, თუ ესა და ეს ორგანიზაცია ემსახურებოდა უცხო ძალის ინტერესებს. ეს იქნება კარგი და სამართლიანი მიდგომა. ეს იქნება თუ მართლა გამჭვირვალობა გინდათ ეგ მიდგომა, ამიტომ დაიფიქსირეთ თქვენი თავიც. მე ვთქვი, რომ უცხო ქვეყნის ინტერესებს ხარბეს სახურე და არა საქართველოს, ხო? რთულად არის ქალბატონო ანა თქვენი ლოგიკური თანმიმდევრული მსჯელობის საკითხი. დაგატოვებინეთ დარბაზს. დატოვე დარბაზი გიორგი ბოტკოველი, დაატოვებინეთ დარბაზს. დაატოვებინეთ დარბაზი მანდატორი. გაძევებული ხარ დარბაზიდან. დეპუტატებს დღეს სხდომათა დარბაზში მწვავე რეაქცია ჰქონდათ და აქვთ ოპოზიციონერი დეპუტატების გარკვეულ ფრაზებზე, ტერმინებზე, რომლებსაც შეურაცხყოფად იღებენ, თუმცა ასეთი რეაქცია არ ჰქონიათ მაგალითად სხდომის დასაწყისში, როდესაც დარბაზში გამოჩნდა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი, რომელიც დაშავებულია, ქირურგიული ოპერაციაც კი ჩაუტარდა მას გუშინდელი ღამის შემდეგ, აქვს ტვინის შერყევა და დღეს ის კოლეგების დახმარებით, ასევე ეტლის დახმარებით შემოვიდა საკანონმდებლო
ორგანოში რომ განცხადება გაეკეთებინა, თუმცა ეს განცხადება რამდენჯერმე შეაწყვეტინეს ქართული ეროვნების წარმომადგენლებმა, რომლებსაც არჯერათ იმონაყოლეს, რასაც ყვება ლევან ხაბეიშვილი გუშინდელ ღამესთან და მასზე ფიზიკურ თავდასხმასთან დაკავშირებით, რაშიც ის ადანაშაულებს და პასუხისმგებლობას აკისრებს მთლიან ძალოვან უწყებას, რომ ეს მოხდა განზრახ.